ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ ფიქრობთ, უნდა დასაჯონ თუ არა ბავშვი საბავშვო ბაღში? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. Ну, реакция ძალიან чуდი მექნება, ალბათ ესეთ მასწავლებელი ბაღში არ უნდა იყოს. მხელას უნდა გძნობდეს, რომ პატარას არ უნდა მიაყენო შეურაცხყოფა. თუ რამე ისეც საშავებს, ალბათ მშობელთან ერთად უნდა მოაგვაროს. ესე ვფიქრობ, შობლის გარეშე არ აქვს საკუთლება, ვინმე შილს, ვინმე ზიანი მიაყენოს. უფლება კი აქვს განაცვლა, მაგრამ ბავშვის შეცემა არ შეიძლება. საერთოდ. ბავშვი უნდა გაზარდოს სითბოთი და სიყვარულით. მაგრამ თუ საჭიროა, ცოტა უნდა აუწიო ყურიმარა ისე, რომ ცემაში გადაიზარდოს ასეთი რამე, ეგ არ შეიძლება. მიუღებელი არის და ანუ სადამსჯელო ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს ასეთი მასწავლებლების მიმართ. ბავშვი უნდა აღზარდო ისე, რომ არ მიეჩვიოს ძალადობას. ჩემი აზრით, მასწავლებელმა კი არ უნდა მოჩეჩოს, უნდა ასწავლოს სიყვარული და სითბო. ფსიქოლოგი უნდა მუშაობდეს ბავშვი აუცილებლად, რომელიც შეძლებს ბავშვის ფსიქოლოგია ისე შეისწავლოს, რომ წამორტყმა არ დასჭირდეს, გალანძღვა არ დასჭირდეს, რაც მეტად შეურაცხყოფელია ბავშვისთვის. არ გეგონოთ, რამდენადაც ასაკი პატარა არის მის ბავშვებს ყველაფერი. მოსასტიკად აკრძალული არ შეიძლება ბავშვი გაილახოს. ამისთვის უნდა არსებობდეს, არსებობს ხო ბავშვთათვის კონვენცია, სადაც ჩამოყალიბებულია ბავშვებს რა უფლებები აქვთ. ეხლა შეიძლება პატარა არის ის და ვერ მოგთხოვოს, მაგრამ ის შობელმა ან იქ ვინმე უნდა არსებობდეს, რა ვიცი, ხო დამკვირვებელს ვერ გეტყვი, მაგრამ ალბათ რომელიმე თანამშრომელი, ვისაც გული უნდა ეთკინოს ამ ფაქტზე და წინ წამოსწიოს ასეთი სიტუაცია, რომ აი ტყუილში რომ მოვიდეს და თქვას, რომ მასწავლებელმა თავში წამომართა მინდა მოჩეჭა, რა ზომებს მოვარდა? არაფერს. არც ვიყოთ ბავშვი და არა, როგორ არ მივალ, მაგრამ ვიცი რომ არ წამოარტყავს ის მასწავლებელი, იმიტომ რომ თავისი ბებო იქ აყავს.